ჩემთვის წარმოუდგენელი იყო რომ თუ რომ აი აქ მოხდებოდი თუ მეთუმეტეს ამ სცენაზე და მეთუმეტეს ესეთ ხალხთან როგორიც იყო აი და არის მარინა კახიანი ძალიან დიდი ხანი დამჭირდა სხვათა შორის სანამ თქვენობა მოვაშორეს რომ მიმართავთ ესე ქაბატონ მარინა თქვენ და ამას ნერვები ეშლებოდა მარინას და ეხა მოკლედ ესე შევთავაზოთ ამაზე რომ მიმართავ ასე ქალბატონო გოგონა და ეს ძალიან მოგწონს ორივეს და მეც გამთავისუფდი და იმასაც აღარ ეშლება ნერვები წარმატებას უსურვებ ქალბატონ მარინას ქალბატონ გოგონას და მიყვარს ძალიან ბედნიერია რომ ის გვერდზე ამოდენიმე სპექტაკლში მომიწია ყოფნა და კიდევ დიდხანს და ბევრჯერ ვიქნებით ერთად სცენაზე დარწმუნებული ვარ.